ნუ კანონი ეხლა საქართველოში ეს კანონი, ქაღალდზე კანონი სხვა არის და ფსიქოლოგიური კანონი კიდე სხვა არის და ერის კანონი კიდე სხვა არის და ეს ერის კანონი უფრო მოქმედებს საქართველოში მენტალიტეტის კანონი ქართული ცნობიერებიდან გამომდინარე, ვიდრე რაღაცა აბსტრაქტული კანონები. მაკანონები ხო არ სრულდება, ამიტომ ვიძახი რომ ეს აბსურდია რა. მე მივდივარ, შენ რჩები, შენ ახარ დაინტერესებული რომ მე გავიმარჯო. რატო? მოვა სხვა და შენ გადაგაყენებს, ხო ვიცით რომ ესეა. აქ ესე არ არის. ხო, დასავლეთის კანონებიდან გამომდინარე, მოვიდეს ვიღაცა და ახლა შენ წახვიდე მოადგილე და ეგეთი რამე იშვიათია, ხო? ეგეთი რამე იმის გამო რომ არ მევასები, ეგრე არ არის. მთლიანად იცვლება, ყველა მიცის ეგ და მაგას რა აზრი, ახლა გადადგება, მოადგილე დადგება, ჩაწყობა ისედაც იქნება, გინდა ყოფილი მინისტრი თქვა ადგილზე და გინდა ფორმალურად. საქმე იმაშია, თუ მართლაც მაგან 35,000 ხმა თქვა რესურსი გამოიყენა თავის იმას პარტიას მიცა, ახლა რა შეაწყობს ეგ ოცნებას? ოცნება ხო გაემიჯნა რესპუბლიკელებს და არა მარტო მაგას, ყველას, და ოცნება გამოდის, პარტია ოცნება განახლებული რაღაცა ესეთი ფორმით, და მისი ლიდერი კვირიკაშვილი და ლობისტი ივანიშვილი გადაწყვეტილი აქვთ, რომ უმრავლესობით ეგენი შევიდნენ. თუ უმრავლესობით არ შევიდნენ ეგენი, სადღაც თავის ინტერვიუში ივანიშვილმა განაცხადა საშიშროება, ბლოკი შეიქმნებო, ეს გამოიწვევს არეულობას და ძალიან ცუდად დამთავრდება. ფაქტობრივად მოსახლეობა შეაშინა ამან. ესე მოდი ვთქვათ, რომ ესე იქნება მართლაც. ახლა ერთიანი ემისის იმიტომ არის აუცილებელი შევიდეს პარლამენტში, რომ კონსტიტუცია გამოიცვალოს. ახლა სისტემა თუ იგივე დარჩა, რა აზრი აქვს? ახლა მინ შევა იქ. თუ სისტემა დაწუნებულია, მაშინ სისტემა უნდა გამოიცვალოს. ესე იგი კონსტიტუცია, პარაგრაფებით, ყველაფრით და საგარეო და საშინაო პოლიტიკა გამოიკვეთოს. ახლა ისევ სააკაშვილის კონსტიტუცია, სააკაშვილმა ცოტა ცვლილებებით შევარდნაძის კონსტიტუცია დატოვა და არაფერი არ გამოდის. და რა აზრი აქვს? ახლა მან ვინ შევა? ეს 4 წელი უმრავლესობით ვერ მოვიდა ოცნება თავის კოალიციით და ვერ შეცვალა კონსტიტუცია, ხო? აი ეს იყო პრობლემა. ამას იძახი შემანიშვილი. ახლა აპირებს, რომ შემოაგდო მოსახლეობაში. მე ვლაპარაკობ მის ინტერვიუდან გამომდინარე, ინტერვიუ რა აზრები გააჟღერა მან და გაახმოვანა, ხო? და ესე იგი, სადღაც ლოგიკური იმით სწორი არის. თუ პარლამენტში შევიდა ისევ კოალიცია, ვთქვათ, იგივე 6 პარტია და ვიღაცეები და ამით შევიწროვდა, ვთქვათ, ოცნება შევიდა 40%-ით, იქ ზოგი 30%-ით, ეს გამოიწვევს უკვე კოალიცია შეიქმნას მთავრობაში და არცერთ ქვეყანაში კოალიციური მთავრობა საქმე არ გაუკეთებია. აი იტალია ყველაზე კაი მაგალითია. წავა არეულობა და შეიძლება პარლამენტი კიდე დაიშალოს, გახსოვთ ალბათ ზვიადის დრო. ზვიადმა შეყარა იქ ხალხი, თავის ხალხი, პარტიის, კომუნპარტიის ხალხიც იყო, მერე გაყარა ისევე ეგ და ეგეთ რამე არ შეიძლება. ხლა ხალხმა აირჩია და შენ გაყარო და პარლამენტი დაატოვებინო, ეგრე სად არის, ხო? ახსოვს ზვიადი რამდენი შეცდომა დაუშვა? ძალიან ძალიან ბევრი აკონსტიტუციური ცვლილებების განახორციელა მათ ფსიქოლოგიური. ხო, ხალხმა აირჩია ეს კომპარტია და შევიდა მაინც პარლამენტში და ამა გამოყარა იქიდან ისინი. ხო, თან დიდი რაოდენობით იყო. შეიქმნა ქაოსი, ბარდაკი, მერე ქუჩაში გამოვიდა ეგა, მერე განხეთქილება ერთმანეთს დაერვინა და ქაოსში გადაიზარდა პატარა პატარა კინკლაუბაში, ორკვირიან კინკლაუბაში, რუსთაველის პროსპექტზე და დამარცხდა ყველაფერი, ხო? ახლა იგივე შეიძლება განმეორდეს. ამიტომ სადღაც ივანიშვილი სწორი არის. ვიღაცამ უნდა აიღოს. ახლა პატრიოტთა ალიანსი ვერ შევა უმრავლესობით, იცი რატო? სულ ჭრელი ხალხია მაგასთან გაერთიანება. პატრიოტთა ალიანსმა ამოცანა გადაწყვეტა, რამენაირად თითო კაცი დაჯდეს პარლამენტში. მას აღარ აინტერესებს თქვა საქართველოს ბედიღბალი. ეს ნახდათ ჩანს. ეს დარწმუნებული არ იყო, რომ თვითონ ეს პარტია უმრავლესობით შევიდოდა. ამიტომ შეიერთა ვინ? 6 პარტია და თან ვინ? კუკავა, კოსა გამსახურდია, ახალი ქრისტიან დემოკრატები, ვერ გაიგებ ვინ არიან ესენი? რა ხალხია? აი ამით აპირებს ახლა ეს რა, რამენაირად გადალახოს ბარიერი და თითო კაცი შესკუპტრენ იქა. ეს გამორიცხა, ესენი უმრავლესობაში ვერ შევლენ. თუ ესენი ვერ შევიდნენ უმრავლესობაში და ხმას წაართმევენ უმრავლესობას, ვთქვათ, ვისაც პრეტენზია აქვს, მაშინ პარლამენტში ქაოსი შეიქმნება. აი კუკავა და პატრიოტთა ალიანსი ერთად როგორ იქნება? ერთი პრორუსულია, მეორე ევროპასთანაც ურთიერთობა უნდა. ადრეც იყო კუკავა, ვიღაცასთან ადრე მახსოვს, არაფერი არ გამოვიდა. ეს რუსულ საწვევა პირდაპირი გაგებით არ მალავს კუკავა, რომ რუსები რა, აღარ გვინდა დასავლეთი. აი ესე აშკარად პრორუსული არავის არ აქვს პარტიას. ამიტომ რატო გააკეთა ამან პატრიოტთა ალიანსს? რატო შეიერთა ეს ხალხი? რა არის? რა ამოცანაა ეს? რომ ხელი შეუწყოს ოცნებას, გზა გაუკაფოს?
და ამის სანაცვლოდ ორი კაცი პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენელი ლიდერები ხუთი დასვეს პარლამენტში. ესე იგი უმრავლესობაში ხელს უწყობს ეს კოალიცია მოვიდეს ოცნება. ოცნებას აქვს ამბიცია, იმიტომ რომ ლობისტი ივანიშვილი არის. Da, amas didi zala aqs, akhla berketebi zaan zlieri aqs. Mash respublikelebis is rogor ari, rogor unda ganvikhlot es respublikelebs ra amotsana aqt. Esets ratkoma unda unda kheli sheuqon otsnebas, kho. Da es garigeba chven ar vitsi ra, aba rato gavidnen eset tsatsalke, akhla vis aqs, akhla tvkat pretenzia ro umralosobit movides parlamentshi. Tu umralosobit ar mova aravin, verapes ver gamotsvlida, ra tkvin akhla es kaosi. Tavari aris sakonstitutsio umralosoba parlamentshi, rata gadaqdes კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანა რაც ცუდი არის ის კარგად განვიხილოთ, რაც კარგია დავტოვოთ და გამოიცვალოს რა, მეტყვი. ის ახლა ეს 4 წელი ისევე ნანინანატრად გავა ვიღაცეების დანამატებით და რაღაცა პრემიებით, როგორც ახლა ეს 4 წელი გავიდა. რამე შეიქმნა? არაფერი. იმიტომ რომ უმრავლესობით არის ყოველსნება. და აბრალებდა ნაცები, ნაცები, ნაცები. აბატონო შეგ აი ამ არჩევნებში ნაცები აღარ ქნება ახლა 40%, 50%, ხო? გამორიცხულია. იმდენი გააკეთეს ეს 4 წელი, რომ ამათ წაუშალეს ყველაფერი, ხო? და აშკარად ჩანს, რომ ნაცების საქმე ძალიან ცუდად არის. დიდი დიდი 10 კაცი, აჰა, 5 კაცი, ესეც საეჭოა, შევიდეს მანდა. და ისეც ივანიშვილის ხათრით და ვინც ივანიშვილთან კარგად საქმეს დაიჭერს, ნაცების კაცი ის დაჯდება მანდა. უკვე ეს აშკარად ჩანს. აი პათხალიმობა ჟურნალისტებს უყურებდი, თითქმის ყველა პათხალიმობა და ივანიშვილს. ფარხმალი დაყარეს, აღიარეს ეს ავტორიტეტი. ისე რომ ვინც ყირაობდა, იმანაც ხელი ჩაიქნია. Ну, გახსოვს ალბათ დედიკასთანაც ყირაობდნენ, მაგრამ ბოლოს ავტორიტეტად აღიარეს და დასვეს 10 წელი და ტყავი გაძურა მოსახლეობას. ივანიშვილს აუხიპისდნენ რაღაცა ვითომ, რაღაც, მაგრამ ეხლა ამ ინტერვიუ მიხვდნენ, რომ ეს კაცი ეს ცნო რა, დასავლეთმაც, რუსეთმაც, რომ ეს არის ლიდერი ეხლა. ორივე ამერიკა და რუსეთი შეთანხმებით მოქმედებს, ხო გახსოვს? შეთანხმდნენ, ედიკა დააბრუნეს, შეთანხმდნენ, სააკაშვილი მოიყვანეს. შეთანხმდებიან, გადააგდებენ. თუ ერთ-ერთი ვერ შეთანხმდა, მაშინ მეორე გაბრაზდება და ჯარს დაახმარს. სააკაშვილი რომ გადააგდეს, შეთანხმებული იყო რუსეთთან ამერიკის იმით, თორე ის ამერიკელები დაეხმარებოდნენ, ეგ ცნობილი ამბავი, როდის იყო ამერიკა თავისკაცზე გადააგდებდა. შეთანხმდნენ და მოარიგეს და გაუშვეს. ხო, ივანიშვილიც უკვე შეთანხმებული არის, აშკარა არის. ასე რომ ძალიან დიდი ალბათობაა იმისა, რომ ოქტომბერში ივანიშვილი რასაც იძახის, ეს 100%-ით შესრულდეს. მისი 95 კაცი ესე იგი აი მაგრამ იქნება პარლამენტში. ამაზე ორი აზრი არ არის. მაგრამ საიცავა მერე ეს აი გამოჩდება. ამას უმრავლესობა უნდა და თვითონ იყოს თქვათ ნათლი мама, იმიტომ რომ ეს მონაწილეობას არიღებს, მაგრამ ეს რაღაცა ხელდასხმული არის, როგორც რაღაცა ეს გენერალური მდივანი, მოდი ვთქვათ, კანონზე მაღლა მდგომი და იურისდიქციას ეს არ ექვემდებარება. კანონში მოაქცია მისი შექმნილი გუნდი. ოცნება ერიკაშვილი, მაგრამ ივანიშვილი კანონგარეშე დგას, ამას ვერ მიუყენებ კანონს. ეს საშინელება, ესეთი რა მარტო საქართველოსში და რუსეთში თუ მოხდება. ევროპული იმაში ესეთი გამოცდილება არ არის, როიცოდეთ. თუ მან სხვა მენტალიტეტი, ავტოკრატია ძალიან ძლიერია, ევროპული კონსტიტუცია მოსახლეობაში გამჯდარი არ არის ცნობიერებაში. საქართველოს მოსახლეობაში უფრო ავტორიტეტი არის, ავტოკრატია, პიროვნება. ეს დასავლეთ მოკვე გაიგო და აღარ ხიპიშობს, თავიდან ხიპიშობდა. ჩუბობდა, მაგრამ ეხლა და მიხვდა რომ ამ ქვეყანაში მართვა ესე კანონებს არ შეიძლება. ლიდერი და ივანიშვილი და აბა რას გავდა ინტერვიუ ეხლა? რატო უღებ ინტერვიუს კაცს რომელიც არაფერს არ წარმოადგენს? რა განწყობა იყო აი 14 ივნისის აი მას ვიზახი მედია საშუალებებთან, მე მანამდე კიდე ჟურნალისტებთან, მანამდე რო გამოაცხო წერილი რაღაცა აი სამყავდეს თვითონ რეფორმატორი და ილია ჭავჭავაძეს შეადარა მანნა ყუბახიძემ. თანდათან ეს ერში ტვინში ჩააჯინეს რომ ეს არის მთავარი. თან კანონი ამას არ უდგება და კანონით ვერ მიუყენებ ამას. სააკაშვილს კანონით მიუდგენ და გადააგდეს. კანონში იჯდა და იმიტომ პრეზიდენტი იყო. ამგაც როგორ გააძევებ ამიხსენით? ეს კანონში არ აზის. ეს კანონში მინდის იმას არეგულირებს. თვითონ არაფერი არ ეხება. დასავლეთმა ეს გაიგო და დატოვეს, გაწყობთ რუსებმაც რა თქმა უნდა, დაწყობთ ივანიშვილი ხოლმე, იმიტომ რომ ეს რუსებს არასოდეს არ აგინებს. ძალიან კარგად არის რუსებთან ეს, რაც რუსებს უნდა ეს ივანიშვილი. სწორედ მაგას აკეთებს. რო არ აგინო, არ ლანძღო, არც ნატოში შევიდეთ, არც ევროპაში, მაგრამ გვინდოდეს იქით წასვლა. და განცხადება გახსოვთ ივანიშვილის, ჩვენ კურსი გვაქვს ევროპისკენ. 4 წელი წადია სუამასიძახი და კურსი ესე საბჭოთა კავშირის, ხუნდა კომუნიზმისკენ. შევედით კომუნიზმში. სუ იტყუებოდნენ.
ივანიშვილი ზუსტად იგივეს აკეთებს, უბრალოდ კომუნიზმის ადგილზე ხლა ნატო არის და არის ევროპა. აი ამაში არის ეს მაგარი და რუსებმა ამიტომ დატოვეს ეს. შესაბამისად ამერიკელებმაც, იმიტომ ამერიკელებს არ აწყობთ აქ აუსი და რამე, თავარი ასეთ განწყობაში იქნებ რაღაცა ჩვენს მოვიგოთ. მაგრამ ეხლა ამერიკას და რუსებს რო თავი დამონებოთ, მოსახლეობა რა დღეში იქნება ამ პოლიტიკით? ამ პოლიტიკით მოსახლეობა გაწყდება წელში. ხო არ გაწყვეტილი? ეს პოლიტიკა არ არის, რასაც ივანიშვილი აწარმოებს. ეს არის გასწორების პოლიტიკა, ერთ სახელმწიფოს უსწორებს და მეორესაც უსწორებს და უტეხავს მოსახლეობას საქართველოს. აი ეს პოლიტიკა შენარჩუნდება კიდე 4 წელი. და ამას ახლა ყველანაირად ამას თავს გაართმევს. მე ეჭვმეყარება რომ რაიმე გადაიჭრას. გამორიცხულია, ყველა ამას უძრება უკვე. ეს ცნო ყველა ოპოზიციურმა პარტიამ ცნო რომ ეს ლიდერია რა. მე ხო თვალყურს ვადევნებ ოპოზიციონერებს. მოთხრა ესეთი არმიდი სამისი როგორიც მიდიოდა სააკაშვილის და ნაცხოვწროვის. ეს არის ელემენტარული კორექტიული კრიტიკა. კორექტივებით რაღაცა ესეთი შეფერილო, იცი რა უფრო კარგი და გაჯანსაღები. ესე ეს დავტოვოთ, ხოლოდ გავაჯანსაღოთ. ეს არ არის შემეცნებული როგორც ბოროტება. ეს მე და თქვენ უყურებთ ესე და და რამოდენიმე კიდე, მაგრამ ძირითადად მე რაც ვიყურე პარტიები, ოპოზიციური პარტიები, არა ივანიშვილი ეს კაი ტიპია, არც ერთ ოპოზიციურ პარტიას არ გამოუთქვია ის რომ ივანიშვილი არის ბოროტება. ნათელაშვილის ყაპყაპი არ მიიღება, მოდი თქვათ, რომ ეს არაფერი არ არის. ამას არ იძახის ის 6 პარტია, რომელიც გაერთიანდა. ესენი იწონებენ ამ მდგომარეობას, საარჩევნო კოდექსსაც. არაკრიტიკებენ საარჩევნო გარემოს, თავიდან დაიწყეს, მაგრამ ფარხმალი დაყარეს. ხოდა საარჩევნო გარემოს არ გამოცვლილა, მიუხედავად იმისა, რომ შეიტანეს ბევრმა. ისევ დატოვა პარლამენტმა და ამება ფარხმალი დაყარეს და მონაწილეობენ არჩევნებში. საარჩევნო კონსტიტუციით, რომელიც პარლამენტმა როდის მიიღო. და ისევ ამათ თამაშზე მიდიან ეს. ეს რას ნიშნავს? აღიარეს ავტორიტეტად ივანიშვილი. ასე რომ ივანიშვილი ქურდად იჯდება მანამდე, სანამ ამას ფიზიკურად რამე არ მოუვა. ან დაავადდება და ასე მეტად. ამას ფიზიკურად, ესე იგი, არა ფიზიოლოგიური და არა რაღაც დაავადებები, გარეშე ძალები ამას ხელს ვერ დააკარებენ. არაფერს ესე არ იჭრება. არც რუსებთან მიმართებაში ჩაჭრილა, არც დასავლეთთან მიმართებაში. არც ევროპას აგინებს, არც ამერიკას აგინებს, არც რუსებს აგინებს. ეს შიგნით მუშაობს. ეს ყველა საწყობს ამერიკასაც და რუსებსაც. ამას ამან თავი გაართვა მაღალ დონეზე. რა ელოდება მოსახლეობას ამ პოლიტიკაში? ის ელოდება, რაც მოვიდა ედიკას დროს. სანამ არ დაიხრიალებენ. და მე ისევ დასავლეთით და ისინი ჩაერევიან და მანამდე საქართველოს ჯერ ილუზიაში. ესე იგი, კაი 10 წელი კიდე. კიდე მოსახლეობა მოტყუებული იქნება. ედიკამ ხომ მოატყუა 2092 წლიდან 2003 წლამდე. რამდენი დაწი 11 წელი ხო იყო. და საიწავიდა ყველაფერი. ამას აკეთებს ეს. იმიტომ რომ ედიკაც მოიყვანა დასავლეთმა და რუსებმა. ორივეს ხელდასხმით გააბატონეს. ერთსაც აწყობდა მეორესაც. რუსებსაც აწყობდათ, ამერიკელებსაც აწყობდათ, ხო, ევროპ დასავლეთს. და ივანიშვილი ზუსტად იგივეს აკეთებს. ეს არის ნეო ედვარდი. ნეო ედვარდი არის და უნდა ვივარაუდოთ რომ შემეცნებული იქნება ამის მავნებლობა 10 წლის მერე, 4 წელია გასული. არ არის შემეცნებული. ედიკა რომ მოვიდა 92-ში, შემეცნებული იყო 96-ში ამის მავნებლობა და 17-ში? არა, კიდე აირჩიეს. მაგრამ კრიზისი დაეწყო ედიკას უკვე 2001 წელს. 2001, 99, 2000, 2001, განსაკუთრებით 2002 და კრიზისი იყო 2003. და იძულებული იყვნენ რომ იცი რა არის წადი რა. ჩაერია დასავლეთი, ჩაერია რუსეთი. მოხდა დაგაური იმისე რომ ეს ხელშეუხებელი უნდა იყოს მისი თელკალანი და ათესაობა, ძმი, შვილები, ბიძაშვილები, სულ ყველაფერი და არავინ ედიკას საგვარეულიდან ციხეში არავინ არ აღმოჩენილა. პირიქით გაიქაჩა მისი შვილიშვილები, პუტინმა წაიყვანა, ზოგი ვისაც უნდა შტატებში წავიდა, ზოგი მანდაზის, ზოგი ედუარდ შევარდნადის კლანი თავისი ნათესავებით. ყველა კარგად არის. ხო ესეა? იგივე ელოდება ივანიშვილს. ივანიშვილის კლანიც, თავისი ოჯახი, შვილები, ნათესავები იქნება ძალიან კარგად, იმიტომ რომ ეს კაცი ისევე გაართმევს თავს ამოცანას მიცემულს დასავლეთიდან და რუსეთიდან, როგორც ეს გაართვა ამოცანას თავი ედვარდ შევარდნაძემ. მაგრამ მოსახლეობამ რა ქნა, ეს უკვე რთული საკითხი არის და მე ამაზე პასუხი არ მაქვს. არაფერი არ შეიძლება. მოსახლეობაში პრობლემა არის. ეს უკვე რელიგიის საკითხია, ფსიქოლოგიის, აქ სასი ღრმებზე უნდა გავიდეთ და ამის გაერთიანება ძალიან ძნელია, იმიტომ რომ ძალიან მაღალ დონეზე ილუზიაშია მოსახლეობა ისევე, როგორც ილუზიაში შევიდა 91 წელს ედიკა რომ მოიხმეს უკან. ეს გადაგვარჩენს. ზუსტად ასეთივე ილუზია აქვს საქართველოს, ბიძინა გადაგვარჩენს ისევ რა, მართალია რაღაცა ვერ შეასრულა, იმიტომ რომ უშლიდა ხელს ნაცები,
ნაცებს მოვიშორებთ, გახსოვთ ედიკასაც უშლიდა ხელს ზვიადისტები? ზუსტად ეს არის, ზუსტად იგივე ხელწერა, რა თქმა უნდა, ლაპარაკი. ამას ახლა ჯანმრთელობა ხელს უწყობს, ტკბილათაც გამოიყურება, უფრო სამაუვერენი არის, ბოლო ერთი ორი კვირის მანძილზე სამჯერ გამოჩნდა ეგა დიდი ინტერვიუებით, ორ საათ ნახევრიანი ინტერვიუებით. Da, es armalavs arafel. Rasats izaxis izaxis. Ese iqo Eduard Chevardnadzes. Arafelshi ariçereba. Edikats ese arafelshi ariçereboda. Qela jurnalist qavsadzorobda. Açerebda iumoritats. Tu daqirdebit amasats iumori ak. Gasot edikas gamosulebi jurnalistaba iumorit, ragatsa gadaobi tsitsil kharkharit. Zustat igive khelzera ak amas es konspektebi ak. Zero es arda gaviçqot ro Kremlis ის არის შვილი, ედიკა კრემლის ნაშობი იყო, ესეც კრემლის ნაშობია. არანაირად ეს ამერიკულ დასავლური ნაშობი არ არის. ამიტომ დასავლეთი კი უსწორებს რუსებს რა, გარკვეული თვალსაზრისით შეხმატკბილებული არიან და არ შედიან კონფლიქტში, იმიტომ რომ სარგებლობენ ეგენის, მოდი ვთქვათ რომ სარგებლობენ. თან კიდე რაც შეეხება ნატოს, ნატოს ახლა ნატო მოდი ვთქვათ რომ დიდი ახლა ამოცანა ეგ არ არის, რატო უნდა გავაღიზიანოთ ახლა რუსები, ფიქრობს დასავლეთი ესე. Gina tu ara kartveli miwiqot NATO-shi, rato rotsa agre Turketsan sazgvari gaxsnelia da faktivrat NATO gadmoceuli akit. Sakartvelosan sazgvari agebulia, turkebi shemodian da problem egar ari. Amto ra amotsana ekhla NATO-shi shesula, rotsa uke tsamoiziya NATO-m pirdapir dajita NATO-s qela ekhla NATO martla raketa khom ar ari megobrebula ra. Sazgvari gaxsnelia, NATO-s tsevri ar ari Turketi. Turketan ghobi ari, ar ari. მოჩოჩდა, მოჩოჩდა აქეთ. ასე რომ ეს პოლიტიკა დასავლეთის უფრო ძლიერია ამ ხრივ და ქართველს არ შეუშვებს ნატოში, იმიტომ რომ ქართველი იმ თავითვე ნატოში არის. მხოლოდ არა დე იურე, არამედ დე ფაქტო. მისი სამხედროები ქართველების მონაწილეობენ ამერიკის მერე მეორე ისინი არიან, ესე ნომრად გადიან ავღანეთში, აფრიკაში ყველგან დააბოციალებენ და საქმეს აკეთებინებენ, ხელფასაც უხდიან. ასე რომ ეს ნატოს ჯარები არ არის? რაღაცე უნდა ოფიციალური დეურე მივცეთ ამას და გული გაუხეთქეთ. ისევე როგორც დეური აფხაზეთი, ოსეთი არ არის რუსეთის შემადგენლობაში. დეურე რო გავიდეს, რაზე გაუხეთქო გული ახლა თქვათ ქართველებს და დასავლეთს აყანდეს? დე ფაქტო არის. დე ფაქტო რუსეთის შემადგენლობაში აფხაზეთიც და ოსეთიც. ეს მაგარი პოლიტიკაა, არის. ეს უფრო მაგარი პოლიტიკაა. რა საჭიროა გაფორმება? რა საჭიროა გაფორმება ცოლის მოყვანის დროს, თქვა შენ მე შეიტანო რეგისტრაციაში რაღაცა მაჩის ბიუროში, როცა შენ ცოლის და შენ ცოლია და შვილიც ჰყავს. სანამ არ დაგჭირდება, დეიური არ გააფორმებ. შეიძლება 10 წელი იყო ხელმოუწერელი ცოლთან შვილი და ძალიან მაგარი ქმარი იყო, ძალიან მაგარი ცოლი და შვილები დე ფაქტო ცოლშვილი ჰყავს. როცა საჭირო იქნება 10-15 წლის მერე ობიექტური მიზეზებიდან გამომდინარე, დეიურესაც გააფორმებ. ახლა დე ფაქტო ნახეთ რამდენი წელია აფხაზეთი და ოსეთი რუსეთის არის. გავადრო და დეურეც გაფორმდება. წლები რო გავა, ყველას დაავიწყდება ეგ. აი ეგ არის პოლიტიკა. რომ დე იურე აღსფოთებაში მოიყვანს ვიღაცას. ასევე ნატოც ახლა და ევროპაში გაერთიანებას რაც შეეხება. აი რატო უნდა შევიდეს ევროკავშირში ესე იგი საქართველო? მე არ მის რა. ჯერ ერთი რუსეთი არანაირი მოწინააღმდეგე არ არის ევროლიბერალიზაციისა, ვიზებისა და ევროკავშირის. უბრალოდ ეს თავსატკივარ იქნება ევროპის. იმიტომ რომ ამ ხელა ხალხი, ესე იგი უმშევარი ხალხი კისერზე უნდა დააწვეს ევროპას, თუ შევალთ ჩვენ ევროგაერთიანებაში მთელი სისრულით, ესე იგი სავალიტო იმაშიდაც თუ შევალთ და მთლიანად მთელი კოდექსი უნდა დაუქვემდებარო, მთელი ეს გადაიხაზოს საქართველოში მიღებული საპენსიო შრომის კოდექსი ყველაფერი დაუქვემდებარო ევროპაში აღიარებულ წესებს. ესე იგი სახლები, სუ ყველაფერი, ეკონომიკა, ბიზნესი, სუ ყველაფერი. ესეც რას გამოიწვევს? ეს იქნება მაგარი ქაოსი მაგ რეგიონში, ავკასიაში. და ქართველი ყველანაირად აჯანყდება. არანაირად არ დაექვემდებარება ამას. ეს ევროპა მიცის და ამიტომ ყველაზე კარგი რა არის, ცი? სულ მუდმივი დაპირებების რეჟიმში ყოფნა. კი, აი ახლა სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი, დეკემბერი. ესე არისო კომუნისტები, ახლა შევალთ კომუნიზმში. არა, ახლა მეორე 5 წელიწადში შევალთ. ბინები ახლა გექნებათ, ახლა გექნებათ, ახლა გემკტებოდა კაცი 25 წელიწადზე ბინაში ვერ შედიოდა. ეს უფრო მაგარი პოლიტიკა ახლა სიმართლეს ხوარი თქვის ადამიანია რა. ნელ-ნელა, ნელ-ნელა შეგაჩვევ, შეგაჩვევ და ხელი ჩაიქნებ, ხო? აი როგორც ქალს პირდები რა, გიყვარს ქალი, შეხვდი და იცი რა, ახლა წაგიყვან, ხვალ წაგიყვან, ზეგ წაიყვან. არა, არა პრობლემა, დღეს იცი რა, არ მცალია სამუშაო. გავიდე 1 წელი, 2 წელი, 3 წელი, 10 წელი და ბოლოს ისეც დაქშორდა. ასე რომ ეს კარგი პოლიტიკა არის ეს წინწკლებში, კარგი პოლიტიკა. მოსახლეობა რა მდგომარეობაში იქნება? ამაზე შემიძლია ერთჯერადი პროგნოზირებადი პასუხი გაგცეთ.
კატასტროფული მდგომარეობა ლებდება ქართულ მოსახლეობას. Ну, რომანდ უკვე სხვა რაღაცა განაცხადა. მოსახლეობა იმსახურებს აი მას, იმიტომ რომ წამოეგო ამ სისულელი არჩევნებს, ეხლაც არჩევნებში დაირაზმებიან, წამოეგებენ ახლა ეძებენ ახლა პროგრამებს და გადახედე ვინ არის პარტიებში გული აგერება. Შეიძლება ჩვენ ავირჩიოთ თარხან მოურავი, კოსტა გამსახურდია, კუკა, აი ეს ყველა გადასაყრელი ეს ხალხი. ბურჯანაძე, ალასანია, ნაცები, ქოცები და ადხელ ვინ სად არიჯდა? ედიკასთან თითქმის 80% იჯდა. სააკაშვილთან არიჯდა ბევრი. ძალიან ბევრი სააკაშვილის პარლამენტში იჯდა. ისევ დატრიალდა კარუსელი და აი ისევ შედიან. ბურჯანაძე, რა ვიცი, ყველასთან იჯდა. რა თმინდა ახლა რო დაიჯდება იქა, რას გამიკეთებს? ისევ ჩაიცმებს, გამოიწვია და დაიწყებს ტყუილებს. იმიტომ რომ ესეც დაექვემდებარება დასავლურ პოლიტიკას და ჩრდილო პოლიტიკას და რასაც ეტყვიან ისინი იმას გაგვიმეორებს. გამოსავალი რა არის? ეს არის ყველაზე რთული საკითხი. კატასტროფული მდგომარეობაა ხო? აი გადახედეთ, ნუ კავკასიური მენტალიტეტი ესე. კავკასია ეს ყოველთვის იყო არაკონსტიტუციური, არაკანონიერი. კავკასიაში იგულისხმება არა მარტო ქართველი კაცო. კავკასიური მენტალიტეტი, აი კავკასია რეგიონი რო განსაზღვრავს, მთის რეგიონი განსაზღვრავს ცნობიერება და მენტალიტეტს. ესეთი აზერბაიჯანელები, ჩეჩნები, მთელი იმიერ-ამიერ კავკასია, ჩრდილო და სამხრეთ კავკასია, სუყელეს, ეს მენტალიტეტი სპეციფიური არის რა. ეს ევროპული მენტალიტეტთან იოტისოდენა სიახლოვეც არა აქვს. ეს არის უცნაური ერია. ამას სპეციფიური რელიგიაც აქვს. ის რელიგია, რომელიც კავკასიაშია გაბატონებული სომხებთან, აზერბაიჯანელებთან, ქართველებთან, არანაირი კავშირი არ აქვს არც ერთს მუჰამედთან, არც მეორეს ქრისტიანობასთან, არც მესამეს ქრისტიანობასთან. იგულისხმება გრიგორიანობა, მართლმადიდებლობა და აზერბაიჯანული მუსულმანობა. არანაირი კავშირი არ აქვს აი აზერბაიჯანულ მუსულმანობას მუჰამედის ისენი რო არიან მიმდევრები. Ну, ძირითადად მოიხსენოთ არაბები. ხო, ეგენი არიან. ეგვიპტე არის მისი მე თუ მკითხავთ დედაქალაქი რა, არაბული იმისა და დანარჩენები იცი, ისევე როგორც ქრისტიანობეს შემოვიდა ებრაელებიდან და მაგათი არის და მე განაწილდა ეგა. ასევე ეს არაბულის მოიხსენებათ ეს ეგვიპტური იმიდან წამოვიდა, ხო იცით ეს აგარი ვინ იყო ეგვიპტელი? აგარის შვილი იყო აბრაამთან გაჩენილი შვილი იზმაილი. და ესე იგი ცენტრი ეგვიპტე არის. ეგ არის არაბთა გაერთიანებული ემირატები და ეგვიპტე. აი ეგ არის კოჟოჟა მუსულმანური ცენტრი და სამყარო. მანდარის სამიდან ერთ-ერთი წმინდა ადგილი. Ну, წინწკლებში მაგათი წმინდა გახსოვთ მექა, ხო? იერუსალიმში ერთი, ერთი მანდარი არაბულ ქვეყანაში. და დანარჩენები ახლა აზერბაიჯანის მუსულმანობა არ გაიშვა, თურქმენეთის, თურქეთის. ეგენი ხვარცნობენ ის ხალხი არცნობს თურქეთს მუსულმანობად. ესენი ისეთივე მუსულმანები არიან როგორც ჩვენ ქრისტიანები. როგორც რუსები ქრისტიანები. ასე რომ აი ეს მენტალიტეტი, კავკასიური მენტალიტეტი არის უცხოა. ეს შეისწავლა ევროპამ მაღალ დონეზე და ცოტა სხვანაირად უდგებიან ამ საკითხს. არც ამწოვებენ მდგომარეობას, არ აგიჟებენ. ნელელა, ნელელა, მიდის აი ესეთი რაღაცა, იცი? დაპირებები, დაპირებები, დააკვირდით მაპი, მერე ისა, მერე ეს კარები ღია, მერე მაისი გვითხრეს, ახლა ივნისი, ივნისი გვითხრეს სექტემბერი, სექტემბერი თქვეს თუ კარგად მოიქცევით იქით აი იანვარი. ამას იმეორებენ ნახე კვირიკაშვილები და ეს ხარახურა ხალხი ახლა მერკეთთან რო ჩავიდა ეს ესე იგი. ეს ხო ყველაფერი აბიზიანსტოა. ეს არის თამაშობა. ესე იგი ქვეყანას მიანიჭეს მოთამაშის სტატუსი, ცუდი გაგებით. ცუდი მოთამაშე ხარ და მოდი რა. აი როგორც მაგალითად ევროპის ლიგაში დაშვებული არის ხარახურა ხალხიც. რისი გულისთვის? აი ქართველებიც არიან დაშვებული, სომხებიც იქა, ჩემპიონებიც რო იწყება ისე ხო, ჩემპიონთა თასზე ისე დაშვებულია, არაფერს არ აკეთებენ. ასე შეიძლება დაგიშვე ევროპის ჩემპიონატზე, მაგრამ იქ შენ არაფერს არ წარმოადგენ. ოლიმპიადაშიდაც დაგიშვებ, მაგრამ შენ არაფერი არ ხარ. ეს ჩემი პატევია, რომ შენ დაგპატიჟე. ღირსება არის წინ წამოწეული და არა ის რომ შენ გეკუთვნის. ასევეა ქვეყნებშიც ახლა. მერკერი რო შეხვდა იმას, ეს იმას კი ანიშნებს, რომ საქართველოს რამის წარმოადგენს. ეს მერკერის ღირსებაზე მეტყველებს, რომ ატილიან ქვეყანას ისე რა ეთამაშება, გათამაშებს სახელმწიფოობანას და ჩადის. ღარიბაშვილმა ხო აყვავა ქვეყანა და მანამდე კიდე რამდენი კაცო, სალომე ზურაბიშვილი, არუშველა სალომე ზურაბიშვილმა, საფრანგეთში დაბადებულმა ფრანგმა, საგარო, ამან არუშველა? პრეზიდენტმა სააკაშვილმა არუშველა შვიდენაზე მოლაპარაკეთა ცოლი ევროპელმა და კვირიკაშვილი უშველის? და ეს არის ეს მერკერმა? ასე რომ ეს მიდის ყველაფერი როგორც იცი, გლობალიზაციამ როგორ დაუშვა ძირითადი მოთამაშეები და სათადარიგო მოთამაშეები, როგორც არის სპორტულ სამყაროში. ძირითადი ვინც არის, ხო ხიცეთ ხეცები რა, ის დგანან და დგანან. დანარჩენები ფონი.
მერო ქულები წაგართვა, ამიტომ ჭირდები ახლა. გერმანია და საფრანგეთი ხوار შეერკინება ევროპის ჩემპიონატზე, ესპანეთი, გერმანია, იტალია, საფრანგეთი. ესენი არიან, მოდი თქვა ევროპაში და აჰა ინგლისი შეტანოთ ახლა ამ ეტაპზე. დანარჩენები ფონს აქმნიან. დანარჩენი ალბანეთი, ჩეხეთი, სლოვაკეთი, აი რო უყურე გულიაგერევა რა. ძირითადად ხოჩით ვინ არის? გერმანია, საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია. ინგლისი მეხუთე. აი ეს არის ხო? აი ხუთი გუნდია. ნამდვილი და 24 რო არის შეტანილი არ მოგწონს? ამ 5-დან დანარჩენები რასაკეთებს? რასაკეთებს ეს 19. 24-დან 19 გუნდი არის ფონი. ზუსტად ასეა პოლიტიკურ ცხოვრებაშიც. პოლიტიკური ცხოვრება სპორტს იმიტომ შევადარე, რომ პოლიტიკაც ეგ არის რა. ვინ არის გამსაზღვრელი? სოფლიო პოლიტიკისა, ამ სოფლიოში. ამერიკის შეერთებული შტატები ნომერ პირველი, ევროპის გაერთიანება ნომერი მეორე. აი ეს არის სოფლიოში სამყარო. დანარჩენი გინდ ყოფილა გინდა რა. არაბული ქვეყნები გინდ ყო, არაბული ქვეყნები მოძრაობს აი ამ ღერძის გარშემო. ტერორისტებიც აქედან არის ევროპიდან და ამერიკიდან. დღეს იცით როგორი კონტროლი არის? რა, გადადიან, გადმოდიან. ნომერი იკითხება კოსმოსიდან, მანქანის ნომერი. შენ სახში რასაკეთებ? რომ მოიდომოთ, ყველაფერს დაგიტებენ. ტოტალური კონტროლი, აი პირდაპირი გაგებით, ასეთი კონტროლი მსოფლიოს არ ახსოვს. და ამ ეტაპზე რომ გამოდის, რომ ვიღაცა შევიდა და ააფეთქა. როგორ ფიქრობ, მართალია ეგ? ეს ხო შეგნებულად არის გაკეთებული. იმ თამაში ჩართული ეგ წესები. დააწყობთ ეგა ხო? იარაღით ხალხი გადადის, გადმოდის, ბაზები აქვს, ფინანსები აქვს. ორი კაცს აკონტროლებენ თავიდან ბოლომდე და ამდენი ხალხი გადი გადმოდის. როგორ ეს არ გინდა და არის? ერთი წუთი არის და დამთავრდება რა. ნებისმიერ წერტეს დაბომბავ, ნებისმიერ სადაც არიან ბაზები. ამათ მომზადება უნდათ, ჭამა უნდათ, ჩაცმა უნდათ, იარაღი უნდათ. ვინ ამზადებს ამას? აი ვინ? აზიურ ვთქვათ აი ტერორისტების ლიდერებს, აი ვინ ამდიდრებს? დასავლეთში არ ამდიდებიან თუნდაც ფინანსები ხო საჭიროა. მე როგორც კი მოგინდება გაყინავ ნებისმიერს. ხო საერთოა ყველაფერი, ბანკები და ყველაფერი. ესე ეს ხო შეგნებულად არის დაშვებული. რიგითი ადამიანი ვერაფერს ვერცად, დანასაც ვერ წაიღებ ვერცად. ტოტალური კონტროლია. ყველაფერი შენს შესახებ იციან. და ასე ჯგუფურად გადავიდოდეს ხალხი, თვითფერნავ შედიოდნენ იარაღებით, მერე იქ სადღაც შედიან და აფეთქებენ რაღაც კონცერტებს, მერე თავს იფეთქებენ. ამას პროგრამა არ აქვს. ამის უკან ხალხი არ დგას. ვინ აიარაღებს ამ ხალხს არ გამაგიჟოთ რა. რიგით ადამიანს იარაღის ყიდვის უფლება არ აქვს. ყველაფერი იციან. და იმათი არაფერი არ იციან. იმათ აღარ აკონტროლებენ, მარტო ჩვენ გვიჭიტინებენ, მშვიდობიან ხალხს რათ უნდა ჭიტინე? კოსმოსიდან რო უჭიტინებენ ყველას, იმათ არ უჭიტინებენ ბაზები, სად არის? ესე იგი ეს ხელოვნურად ამ თამაში, ამ სოფლიო პოლიტიკურ ოლიმპიურ თამაში, პოლიტიკურ ოლიმპიურ თამაში ეს დაშვებულია. და ჯოგი კიდე ამას ვერ ხვდება. და აი ამ სიმაში უკვე აი ამ რუკაზე საქართველოს რა როლს თამაშობს? ფონი. ამათი ყირაობა ეხლა ახაცა მინისტრები, საგარე, ეს ყველაფერი არის წამგებიანი დასავლეთისთვის, მაგრამ დასავლური ბანკები, დასავლეთის ეს ოფშიაკი ფინანსური გაერთიანება იღებს ამ ხარჯებს, რომ ესენი ათამაშონ ამ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ისევე როგორც ოლიმპიურ თამაშებში, რა თქმა უნდა წამგებიანი ქართველების მონაწილეობა, მაგრამ თანხები გამოყოფილია, ბინა რაღაცა ჭამას უყველაფერი, სესხებით რაღაცებით უნდა დაუშვათ. ესენი არაფერს არ გააკეთებენ, მე მემჭირდება. დასავლეთი ასე ფიქრობს. მე მჭირდება ამას მონაწილეობა მიიღოს. მე მიჯდება ეს ხარჯები, მე დასავლეთის ხარჯებით არ არის ყველაფერი. აბა გაღატაკებულია ქვეყანა, სად უნდა დააფინანსო, მისა უნდა რა სპორტსმენი უნდა დააფინანსო, არ გადამრიოთ ახლა, რა რაждდება თითო კაცი, ხო? და რა არის ჩვენი ბიუჯეტი? საქართველოს ბიუჯეტი, რა ვიცი, ამერიკის ერთი უნივერსიტეტია მაგხელა ბიუჯეტით. საქართველოს ბიუჯეტი რო არის. თან როგორია საგარეო ვალი საქართველოსი? თად უკაკუნებს, ხო? და რას ნიშნავს საგარეო ვალი? სესხებს იღებ, იღებ და იღებ და იღებ, ნუ. და ეს ხელოვნურად ხო არის მაღალ დონეზე ჩატარებული? ამიტომ რო დაუბრუნდეთ აი ამ თემას. აი რა რა თამაში თამაშდება? აი ივანიშვილი ოცნება ყველა ვარიანტში ეს ტიპი გაიყვანენ ამას დასავლეთიც და რუსებიც. დასავლეთი და რუსეთი ამას ხელი დაასხეს და ყველანაირად ხელი შეუწყობენ, რომ ეს უმრავლესობაში ა დასავლეთს აღარ აინტერესებს პრორუსული იქნები თუ პროევროპული. თავი ყო არ არის. ერთია ყველა. გლობალიზაციაში უკვე საითახარ ნიშნულობა არ აქვს. გლობალიზაცია ნიშნავს ყველა ერთათავარ და რა თქმა უნდა მეტენები ახადა ვაღზიანო რუსებს. ის დრო წავიდა. ტოტალური ის არის გაერთიანება ყველაფერში, ფინანსებში და ამიტომ შეუწყობენ რუსებიც, დასავლეთიც მოილაპარაკებენ. ახლა ეგენი არიან გიგანტები. კვირიკაშვილი როგორ ეყოლება და ახლა ივანიშვილი და რაღაცა თარხან მოურავი და მანუჩან მაჩაიძე კიდე და კახა კუხავა როგორ ეყოლება და ბურჯანაძე და ცირკი რა არისი? პოლიტიკოსები ვართ, როგორც ჩვენი ფეხბურთელი ტყვის ფეხბურთელი ვარ. აბა გადი და ითამაშე ევროპასთან. ესპანეთს რო შეხვდა, ჩვენი გუნდი გონია, მართლა გონია რომ მოუგო ესპანეთს? მათ ხო ფული იყო ყველაფერი. დაიდო ფსონები,
მაგარი ფული გაკეთ და მოელაპარაკენ იმეს, ჯიგრებს დაადევინეს ფული, რომ ქართველები არ წააგებს, ის სწორი კითხვა დაუსვეს ივანიშვილს. რაღაც იმეებით ძლიერი გუნდია და მოიგებს. მოიგო? არა მოიგო. ასე ახაც კალათბურთში. აგრე ფინალი მიდის ახლა 1-2 გაიწერა, 3 მეტრს უგებ და ტიპი ფაქტურად ყველაფერი დამთავრებული. ჩაერთო ისე ბიზნეს ინტერესი ვიცი რა, გავწელოთ რა ესა. და ბოლო თამაში გადაწყვიტეთ. გინდათ მაგარ ვინცაა? ბოლო თამაში რად გინდა ახლა წინ და წინ სწრაფად მოუგო ტიპს და ხალხს ბილეთები აქვს $1000 იყრის, ფსონები იდება, ტოტალიზატორი მუშაობს, მაგარი არის წვეტა და შენ გინდა დროზე ადრე დაამთავრო ესა? რა ასლაპარაკო, მილიონები როგორ მოგცე? თითოეულ კალათბურთელს 30 მილიონიდან იწყება ისა. ნახეთ რა გააკეთე ეს. და 3-1 იგებს, ესე იგი, Golden State ეს კალიფორნიის შტატი, 3-1. და ნახეთ რა ხდება? სახში აგებს 3-2-ა. მერე გადის 3-3-ია. 6 თამაშია, მე-7 დარჩა სახში. აი ახლა ეს არის ნამდვილი. აი ეგ შეერკინეთ, ვინც მოიგებს. და ახაც ვის მეტი რეიტინგი აქვს და რაზეა დადებული, იმას გაიყვანენ. აი ეს არის დღევანდელი სპორტული სამყარო. ვინ არის მოტყუებული? გამოთაყვანებული ემოციური მაყურებელი. თელსიამონება არის ადამიანისა რო აზროვნებს ხო? რადგან ახლა მოტყუებული იყო შენ და მოტყუებული მე, თელსიამონება რა, ანუ მოტყუებ რა. ითამაშე რა თქვი ახლა ჩამრთე და რაღაც დავდე ფულები და დავდე ესპანეთზე და თბილისმა მოიგო. სასაცილოა რა საქართველოს ნაკრებმა მე ესპანეთზე დავდე, სწორია ხო? მე რო დავდე ესპანეთზე სწორია. მაგრამ ესე წავა თამაში. რაციონალურად ნამდვილად ჭეშმარიტად რა თქმა უნდა ყველა ვარიანტში მოიგებს ეს მეტის ნაკრები. ვიდრე საქართველოს 10-დან 10-ვე შეხვედრას. მაგრამ ესე ხომ არ არის ბიზნეს სამყაროს. და მოატყუეს ჯოგი, ძალიან ბევრმა დადო ესპანეთზე და ის ვინც მამაძაღლის ზემოთ იმან დააჭაყარა 90000 ევრო შეიტყაპუნა ფედერაციამ, საქართველოს ფედერაციამ. ეს ხო ნამდვილი იყო. ივანიშვილი მე გარიცოდა? ეს არ არის მაფიოზი? და ის ჟურნალისტის კითხვა სწორი არისო? იგი ახაც სწორი იყო. და მეც გამიკვირდა ივანიშვილი ხო მართლაც ესპანეთი როგორ მოიგო? ნახე, ხო მართლაც მეც გამიკვირდა და არ ვიცი. რა არის და ფული აქვს, ფული. ყველაფერი არის ფული. ყველაფერი, აი პოლიტიკაც ფულია. ბიზნეს ინტერესები, სულ ყველგან შეიჭრა ფული. სარა სპორტი, რისპორტი, ვის უნდა უბალეშიკო, არ გამაგიჟოთ რა. ნახეთ, სადამდე წინ და წინ ვიცოდი რომ მე-7 თამაში გადაწყდებოდა ჩემპიონი. და იქაც მე ვერ უბალეშიკებ ვერავი, სიცით რატომ? მე რა ვიცი რეიტინგი იქ უკან რას ჩალიჩობენ, რეიტინგი ვის აქვს მაღალი. ვისაც რეიტინგი აქვს მაღალი, იმას გაუშვებენ. სადაც მეტია დადებული. სად დაიდება მეტი ახლა თქვა, აი აი ახლაც. რატომ არ შემეძლია თქვა, რომ რომელი მოიგებს ესე კონკრეტულად? ეს ხო არ ექვემდებარება რაციონალიზმს და სპორტულ რაღაც ტექნიკას და ვინ თამაშობს და მოკლედ კალათბურთის ფილოსოფიიდან კი არ უდგები ამ საკითხს. აი ესე უდგები. ახლა სად მეტი ფული დაიდება? და გათამაშდება ის რაც ესპანეთ საქართველოს ამბავში. თუ მაყურებელი დადებს იქ გაიანგარიშ შემენ იცი რა იტყვის, შენ დაწექი. და ის მთელი ფული რო შევა იქ, გადაუნაწილებია ყველას. დებილი მაყურებელი დარჩება გააგრა და აბოღმილი ყველანაირად. ამდენად ურთიერთობა არ აქვს გულშემატკივარზე და სპორტსმენს. სპორტსმენი აღარ მუშაობს გულშემატკივარზე. სპორტსმენი მუშაობს დამკვეთზე, ვინც ფულს მისცემს. მაყურებელზე ხომ აღარ არის დამოკიდებული. აი, ორი კაპიკი კი შეაქვს მაგას, მაგრამ ძირითადად არის რეკლამებიდან. ხომ იცით რომ სპორტსმენი რომ თუმთლად მაყურებელზე იყოს დამოკიდებული, მილიონები არ ექნებოდა. 10000 კაცი არის დარბაში. ფეხბურთში 100000 კაცი ცრუ დავსვათ. მაგით მილიონები როგორ შეიძლება? რეკლამები, რა სპონსორები, მთელი გლობალიზაცია მეგობრებო მანდაც. ასე რომ მოთამაშეს ფეხებზე კიდია მაყურებელი. საწყალი მაყურებელი არის დეფექტები. ისე მაყურებლებიც კი უკვე ძალიან ბევრი რო გადავარდნენ ფინანსურ რაღაც ესეთი უკვე კაზინოურ რაღაც დამოკიდებულებაში, იმათაც ფეხებზე კიდია თავისი მოთამაშე. რა იცი, ვერ გამოუთვალე. წავაგე. ესე იგი, ის სიყვარული ჩართული სპორტსმენსა და მაყურებელს შორის დიდი ხანი აღარ არის. ხო იყვადრე ეგრე, რომ მაყურებელი განიცდიდა სპორტსმენის წარმატებას და წარუმატებლობას, ასევე სპორტსმენი თამაშობდა მაყურებლისთვის. ესეთი რამე დღეს არის? წავიდა ის დრო რა, პატარა ბიჭები ვიყავი და რა. ეხა სულ სხვა რაღაცაა. იყო დრო მართლაც სპორტსმენი თამაშობდა მაყურებლისთვის. ფულისთვის არ თამაშობდა. მაყურებელიც კიდე პატივს სცემდა, იცი, ერთად განიცდიდნენ ამას. ეს ილამაზე იყო რაღაცა არის. ახლა სხვა იმაა. პოლიტიკაშიც რო გადავინაცვლოთ, იგივე ვარიანტია. როდის იყო რომ პოლიტიკოსი ხალხზე იყო დამოკიდებული? ხალხი კი არიჩევს პოლიტიკოსს. პოლიტიკოსი რიჩევს გლობალიზაცია. ივანიშვილი ხალხმა კი არ არიჩია. შემოგვიცურეს. ნაცები ხალხს კი არ აუჩევია. შემოგვიცურეს. ედიკა ხალხმა არიჩია? თუ სააკაშვილი არიჩია ხალხმა. დაგინიშნავენ, შემოგიტანენ ილუზიას
მოგანა მონაწილეობას მიგაღებინებენ და თავისას ახორციელებს ის ხალხის არჩეული პრეზიდენტი ყოველთვის ხალხის სამსახურშია. ისევე როგორც მოთამაშე ხალხს უსწორებს, არანაირად არ დაწვება ის. ის ხალხისთვის თამაშობს რა. ის მისი გაგრძელებაა. და მე პოლიტიკაში ხალხი გულგახეთქილი მიავირჩიე და რა აირჩიე, ვინ გითხრებს შენ აირჩიე, ან შევარდნაძე, ან სააკაშვილი, ან გამსახურდი ახლა, კარგით რა. ხალხმა რო აგრიჩიოს, დაგიწონებს სხვა, თუ იმ კანტორაში არ ახარო. ისინი გაგაგურებენ. ხალხის ბელადი არავის არ მოწონს. ხალხის შეული არავის არ უყვარს. როცა ნამეტანი ხალხი უკვე გამსახურდიაში გადაჯდა, ნახე რა გააკეთე ეს, მოუკლეს პრეზიდენტ. ის დრო წავიდა. მართლაც გონიათ რომ ხალხი ირჩევს ვინმეს? თუ გონიათ ამერიკაშია დემოკრატია და სწორედ ახლა ხალხი აირჩევს პრეზიდენტს. თუ ეგრე გონიათ, ეს უკვე ინტელექტუალური სიღარიბეზე მიანიშნებს პიროვნებას. ადამიანებს არავის არაფერს არ ეკითხებიან. ესენი არიან უაი მონაწილე ხარ. ანუ კარგია როცა მასაჟი ჩვენ არ შევდივარ და ჩვენ ვიცით რაღაცა და კიდე კაი დატოებული ეს რომ არ მინდა რა დებილის როლ შევიღო ახლა. რაღაც ფულები თამაშდება იქა და მე კიდე გულგახეთკილი ვიყო იმაზე და მაგალითად აი გატყვევს შვილი, გატყვევს და ბოლოს გაიგებ და ისევე გაგისკდება გული როგორც შალბოვარს გაუსხდა გული. როდის მოხდა შალბოვანი რომ მოტყუებული ყო ეს გუსტავ ფლობერის პერსონაჟი არის ხომ? ცოლი მოიყვანა უყვარს რაღაცა და თელი ცხოვრების მანძილზე ამას დარჩა ქალი სიყვარული, კარგ გულწრფელათაც გამოიტირა რო გარდაიცვალა და გარდაცვალების პერიოდში მარტო საკანში ეს კაცი განიცდის ყველაფერ ამას რომ საყვარელი ადამიანი გამოაკლდა და გამოაღებს უჯრებს უნდა რომ კიდე რაღაც სიყვარულის წერილებში კითხულობს თურმე როგორ ყავა გულგახეთქილი სავარძელს მიესვენა და გარდაიცვალა. ეს არის კატასტროფა რა. როცა ხარ დებილის როლში. რატო უნდა ვიყოთ დებილის როლში ხალხო მითხარით? ან შეგნებულად ვიყოთ, ან მონაწილეობა მივიღოთ, ან კიდე იცი რა არის? არჩევანი გავაკეთოთ, არ მითხა. დღეს კიდე ახლა პოლიტიკა ისეთ დონეზე არის, რომ ძალიან ბევრი მოტყუებულია, მაგრამ რა მისი ბრალია ესა? ამიტომ ხიბლიც აღარ აქვს, იცით რა არის? აი ის ხიბლი მე მგონი მე თქვენც ესე იქნებით, რა ვიცი, იმ ხიბლით უყურებ, ახო აღნიშნე კიდევაც, რომ ეს თამაშები აი უკვე აღარ არის, მართლაც აღარ არის. ნუ აი ერთეულები თუ უყურებენ ესე მე და თქვენ უყურებთ, ნუ თქვენ ახლა მეც არადებთ ფულს იმაში რა ქვია ტოტალიზატორში და მეც და ცოტა სხვანაირად უყურებ, ჩვენ უყურებთ ესთეტიკიდან და მართლა ნებელობა და აი რა და ვინ როგორ ითამაშა. ჩვენ მატყვევ აქ, რა ხალისით გიყურო. ამიტომ ჩვენ უყურებთ ისე რა დისტანცირებულად, არ მოქმედებთ ჩვენზე და რაღაც ესე ფრაგმენტი შეიძლება უყუროთ. ნება ჩართული აღარ არის. ობიექტივირებული აღარა ვართ ჩვენ სპორტსმენში, იმიტომ რომ ვიღალატა მან. ის პრასტიტუტკა გახდა. ის დამკვეთს ვინც ფულს აძლევს, აი მისთვის თამაშობს. ჩემთვის არ თამაშობს ის. და ჯოგი კიდე მიყვანილი ამ სპექტას ლამაზად გაწყობილ თეატრალიზებული სპექტას თავისი თქვა აი დიზაინით, ფერადი ფორმებით, მართლაც ლამაზია, მწვანეთ, სილამაზე, ესე ცხვარი, ესთეტიკა ცხვარი კაცო სპორტში. და აკვირდი როგორ გალამაზებულია ყველაფერი. ჯოგი ამით იხიბლება, მოტყუებულია და საბოლოო ჯამში ტყავდება მოსახლეობა და ფულს ინაწილებს სუყელა. ეგეც სპორტი ხო ბიზნესია. და ერთგვარად სპორტსმენი მონაწილეობს პოლიტიკაშიც და პოლიტიკაში რა გაგებით? პოლიტიკურ ფინანსურ სფეროში ზის და რა თქმა უნდა უსწორებს მთავრობას. არა ბიჭო, ეხლა ჩვენთვის ითამაშებს. და დიდი ხანია მე ატირებული გუნდი აღარ მინახია 11 კაცი რომ ღაპაყობით ცრემლებს ღურიდეს. შეყრილია ყველა ისეთი ფეხბურთელები, ნაყიდია ყველა და ეს არის დამკვეთის ფეხბურთელი, ვინც ფულს აძლევს, სპონსორის ფეხბურთელია. რეკლამის ვინც იძლევა ამის, იმის ფეხბურთელი ეს. ასეთი ის მოხდა ანტაგონიზმი ამ სამყაროში. იგივე არის, გადავიტანოთ ეს სხვადასხვა ფორმები ხან პოლიტიკაშიც და საერთოდ დაუბრუნდეთ საქართველოს. ივანიშვილი, შეიძლება ჩვენ აღარ ოქტომბერში კიდე დაუბრუნდებით ანთემას. ივანიშვილი უკვე ეს აშკარად მე რო დავაკვირდი ამის გამოსვლებს, ხელდასხმული არის დასავლეთიდან და რუსეთიდან. კარგად ახორციელებს მაგ რეგიონში არ იყოს არეულობა. აი 4 წელი მოხდა მათ მიტინგი. ამოცანა ხო ეგ არის? მაგ რეგიონში იყო სიმშვიდე. აწყობს რუსეთს, აწყობს დასავლეთს. რუსეთს კიდე რატო აწყობს გეტყვით? რუსეთმა თავისი გაინახტა. ზის 160 კილომეტრზე მან და ბაზები აქვს მან. ასევე ამერიკა გაუხურებს. თურქეთში ზიხარ. მე გიგიხურებს აქმეს და გინდა ახლა უფრო ადრე მომიჩიჩდე. დაასრო რუსებმა და შემოიჭრა ჩვენ ტერიტორიაზე. ტერიტორიები კიდე არ არის ახლა პატარა ხალხის. ტერიტორიები არის ძლიერი პოლიტიკური სუბიექტებისა, სამხედრო თვალსაზრისით. ამერიკა, გაერთიანება ევროპა ამასთან ერთად და რუსეთი. საქართველოს არაფერი არ არის. საქართველო არის მდგმური. რომ გაახუროს ერთი პატარა გაუშვებენ გაზს და გაგაწყდება ყველა, როგორც ამერიკელები გაუშვებენ, ისე რუსები.
ეს უნდა იცოდეს ყველამ. საქართველო არაფერს არ წარმოადგენს. ჩვენ ვიმყოფებით 21 საუკუნის გლობალიზაციაში. აქ ქართველი მაღალ გაახუროს არაფერში. მე ყირავები აქ მე-12 საუკუნიდან და მე დამთავრდა ეგ. გლობალიზაციაში რო შეხვედე, შენ იქ ახარ ჭია. შენ აღარ ახარ მე-12 საუკუნის იზოლაცია თქვა და ხმალავ. მაშინ სულ მტრები გვესია. ეხლა მან და ამოცანა არის, ვისაც დანიშნავენ. ესეთი ფუნქცია აქვს. მიაქციო ყურადღება ქაოსი არ იყოს მანდ, რომ განვახორციელო ჩვენი რაღაც მიზნები. და აგერ ბატონო ნატოც აჭარამდე შემოვიდა ფაქტობრივად, მოდი ვთქვათ რომ აჭარის ტერიტორიას ნატოს ტერიტორია არის. პატარა რაღაცა თურქებიც შემოვლენ. მე მომწირთებ ეგ. შემოვიდნენ თურქები, გახსნა ქართველებმა საზღვარი. ენა სწავლობენ, ეს თავის შედეგს არ გამოიღებს. აშენდა თუ არა უმრავლე მეჩეთები? 313 არის და მეტი არის. მე თურქეთში დარბის ხალხი, მთელი დასავლეთის რეგიონი. სამუშაო თურქეთში არის. ენები ისწავლეს. თურქები შემოვიდნენ. 40000 თურქი მოქალაქე გახდა საქართველოს მოქალაქე გახდა. ეს რას ნიშნავს, იცით? ერთ ჩვენიერ დღეს მან შემოაგდებენ ესეთ რამეს. აჭარის რეგიონი დამოუკიდებლობა. მე თუ ქართული ცენტრი ამას დაუპირისპირდება საქართველოს ცენტრი, ისევე დაკარგავს მაგ ტერიტორიას, როგორც აფხაზეთი და ოსეთი. იმიტომ რომ მაგის უკან უკვე თურქეთი დადგება. ის დაიცავს მაგას. აი ესე მეტის ყველაფერი. ამას ვინმე შეაჩერებს? აი მის შეჩერება გამორიცხული, იმიტომ რომ უტვინო იყო ქართველი, უტვინო დარჩა. ეხლაც უტვინო და უტვინო იქნება მომავალში. ეგენი არიან გადასული ჭამაზე, სმაზე, დროსტარებაზე, ინსტიტუტებში სწავლაზე, თანასწავლაზე, ხო იცით? ეს სწავლა ახლა საქართველოში უნივერსიტეტი უნივერსიტეტზე იხსნება. ეხლა ივანიშვილი გამოიდოდა ფაბრიკა ქარხანას გერე თქვა გახსნა. ქუთაისში რაღაცა უნივერსიტეტი უნდა აშენოს. ნახე, როგორი ჭკვიანია, სად არის ფული? მე გადახედა, გადამხედა ხალხს არ უნდა არც ფაბრიკა, არც ქარხანა. აი, რა უნდა ხალხს სწავლა? ერთი დაუშენე ისა შეაგდე 6000 ლარი დაუწესე ისე გადაიხდიან როგორც გაგიხარია. არიხდიან რო? აბა მითხარით, არიხდიან ინსტიტუტში ხალხი? არ ყრიან ფულებს. გამოდიან მე და სამუშაო არ არის, სამუშაო არ არის. საათ შედიხარ, რა სამუშაო, მე რა უნდა გასწავლოს? ეს ბიზნესია. ქარხნის მაგვირად არის ინსტიტუტები. იმიტომ იგივე ვარიანტია. ქარხანაში კაცი ჭირდება, აწარმოოს და არ ჭირდება არაფერი. ხო, დიპლომების ქარხნები გაიხსნა. დიპლომები როგორ? ისაც სწავლა უნდა, ისედაც ისწავლის მეგობრო. შენ სწავლა გინდა? ქართველი შეუძლია მანდედან სანტა კლარიტაში ისწავლოს, ისე რომ არ ჩავიდეს იქა. უნდა კი ეგა? კომპიუტერიდან ჩააბარებს ყველაფერს. მაგრამ მოთხოვნილება არის მაგისი? არის მოთხოვნილება იმისი, რომ ცხოველების ექიმიაც არის საჭირო? არის მაგის მოთხოვნილება? ქართველი მაგას როგორ იყადრებს? ქართველს უნდა ჟურნალისტი, ფსიქოლოგი, სოციოლოგი, იურისტი, საერთაშორისო ურთიერთობა, პოლიტოლოგია. აი ეგ ჯონჯოლივით ხო გაივსო? თოხზე არავის არ უნდა მუშაობა. ხედავთ რა მდგომარეობაშია მოსახლეობა? ასე რომ ვისაც სწავლა უნდა, აგიტაცია არ ჭირდება. არაფერი არ ჭირდება რა. შენ შენი უნარების და მიხედვით, აი რა გინდა შენ, ეს შენ თვითონ უნდა მოძებნო. სწავლა გინდა აგერად ყველა პირობა. არივლი ინსტიტუტში. სახლიდან აიღებ, ციხიდან დაამთავრებ, სადოქტოროს დაიცავ ციხეში პატიმარი თუ გინდათ. ახო არი ეგ ძღმერთ მესეჯს დაუშვა, მაგარი რამეა ხო? და მე ვერ გავიგე ქართველი მიდის გერმანიაში, ყრის ქვეყანა ფულს, ჩამოდის უკან და არის უმშევარი. ერთი დარჩენია რომელიღაცა პარტიაში გაერთიანდეს და ტვინი წაიღოს, მე დაჯდეს იქა, მანუჩარმა ჩაიძესავით და დაიწყოს მე ტალახების სროლა. მოკლედ პრობლემა თვითონ ერში არის, ან მაგარი პრობლემა არის ერში. აი ეს არის რომ გვაწუხებს ჩვენ რო საუბრობთ და ამის გამოწორებისა რა გითხრათ ახლა ანალიზი მეც და თქვენ რასაც ვლაპარაკობთ თქვენ ციცით ეგა მაქრო ახლა მე და თქვენ ვერაფერს ვერ შევცვლით მაგრამ ერთი სიამოვნებაა რომ მოტყუებული მაინც არ დავრჩეთ ახლა დებილის როლში არ ვიყოთ ბევრი ხო მოტყუებული არის სტრესებიც მანდენდან არის დაბოღმილი აი რამდენი ხალხი დაბოღმა აი მოცნებამ ხო რას ელოდებოდით ახლა ოცნება მო ვაი იმას ვინც ელოდება რაღაცას აი მოვა და აი რას ლაპარაკობთ აი რა უნდა მოხდეს მან და არ გადამრიოთ და რა ძნელი გამოსაცნობი ახლა ვთქვათ ვინ გამოიმარჯვებს უმრავლესობაში ვინ მო რა თქმა უნდა ივანიშვილი ედიკამ გაიხსენეთ ისე გააკეთა ბოლოში რომ თუ თავის ხალხი შეყარა იქა და აი ამას რო აუჯანყდა მთელი მოსახლეობა მე იძულებული შეიქნა რუსები და დასავლეთი გია წადი რა არ გამოვა და შემცვლელი ნუ გეშინი აგრე სააკაშვილი შემოაგდებთ ვითომ ვარდების რევოლუცია ხო გახსოვთ თუ ვარდების ექსკრემენტის რევოლუცია იყო რა რევოლუცია ჯერ რა რევოლუციის დედავატირი და მე ვარდების რევოლუცია ეს ხო ყველაფერი იყო დადგმული სპექტაკლი, რომ კიდე 10 წელი მოსახლეობა ყოფილიყო ამ დღეში. ხო, მე სააკაშვილი მოუფშტვინა, ადამიანს ახასიათებს მოუფშტვენა, ედიკას მოუფშტვენა არ ახასიათებს და არასოდეს არ მოუფშტვენია. აი, არასოდეს. ეგ ყოველთვის იყო მორჩილი.
აი ივანიშვილი არის ესეთი კაცი. ეს არასოდეს არ მოუშტონს. ეს არის როგორ იცი? მოუსმენს ტიპს. ეს ისეთი ტიპია, იერარქიას აღიარებს. შეხედავს ვინ არის ძლიერი და დაექვემდებარება. არც რუსაუხი პიშტება, არც ამერიკელს, არც მეზზე წინ აღიარებულ ტიპებს. არ უტრაგებს, ხო, ახლა წარმოიდგინე სააკაშვილის და ამბიციური ტიპი, აი სტალინი. ვინმე გაბედავდა მაგას, აი იცი რა სეტყოდა, ეს წამოიყვანთ გააგორეთ. ეს ტიპი თავს დაიმდაბლებს და გადაობს. ინდონეზე ჩამოდის, ჩამოა ინდონეზე და ეხუმრება და ხო ესია და ისე. იმაში შედის რა. მითუმეტეს სამხელა სტატუსი აქვს, მილიარდელი. წარმოიდგინე, მილიარდეს რა ამბიცია უნდა ქონდეს. აი თქოს, ეს ვინ არის მომიყვა გადაუარეთ რა ამას. არაკეთებს ამას ესა. იმიტომ რომ ამის ცნობიერებაში არის იერარქიის აღიარება და ვისაც ეგ შეგრძნება აქვს, ის ყოველთვის კარგად იქნება. მან იცის, სად დაუწიოს, სად დაუწიოს. ვის წინაშე ქედი მოიხაროს. და ახლა რა არის ჭეშმარიტი, მეგობრებო, ივანიშვილი კი არ არის ჭეშმარიტების ეტალონი. ჭეშმარიტის ეტალონი არის ღმერთი. ამიტომ არ უნდა გასწორდეს ადამიანი მიწერ მეფეებზე. მოსახლეობის პრობლემა სწორედ ეგ არის. სწორდებიან, ჯერ ბაგრატიონებზე სწორდებოდნენ, მერე კომპარტიაზე. ეხლა დემოკრატიაზე და რაღაცა პარტიებზე და აბა ჯონდი ვაღათურია იქნება თუ კახა კუკავა და კოსტა გამსახურე. აი ვინ არის? ხო ეგ დოიქა მისა შააკაშვილთან. რა გამოიწია? ეხლა ისე 4 წელი ცოტა ისე პენსიაზე დაჯდა. ეხლა ისე უნდა შესვლა და ვის ვის შეეტენა პატრიოტთა ალიანსი. ესეა ჩემო კარგო ამ საკითხთან დაკავშირებით და რა ვიცი ნახოთ როგორც ივანიშვილი წყო და ხომ კარგად გაკეთეთ პასუხი.